2017 წლის დასაწყისიდან, როგორც რაგბის ფედერაცია, ასევე სარაგბო კლუბ არმიას პრეზიდენტი და ხელმძღვანელობა ინფორმირებული იყო, რომ არმიას ლიკვიდაციის პროცესი იყო დაწყებული. ასე ეხმაურება თავდაცვის სამინისტრო მორაგბეებს, რომელთაც წინა დღეს უწყებასთან საპროტესტო აქცია გამართეს. როგორც თავდაცვის მინისტრის მოადგილეა, ცხადებს სალიკვიდაციო პროცედურებმა გასულ წელს მხოლოდ სარაგბო ჩემპიონატის მიზეზით გადაიწია. შეხსენებთ, რომ სარაგბო კლუბ არმიას თავდაცვის სამინისტრო აღარ დააფინანსებს და შესაბამისად საქართველოს ჩემპიონატს კლუბი შუა სეზონზე გამოეთიშება. მორაგბეებმა სამინისტროსთან აქცია გამართეს და განაცხადეს, რომ კონტრაქტის შეჩერებასთან დაკავშირებით ისინი საქმის კურსში არავის ჩაუყენებია. მათივე თქმით, კონტრაქტი მაისამდე იყო დადებული, თუმცა იანვრიდან როგორც კონტრაქტის, ისე გუნდის გარეშე დარჩნენ. არმიას წლიური დაფინანსება 400,000 ლარს შეადგენდა. სექტემბრის თვეში თავდაცვის მინისტრთან შეხვედრა ითხოვა რაგბის ფედერაციის პრეზიდენტმა, თხოვნით მოგვართეს, რათა კლუბის არსებობა გაგრძელებულიყო 2017 წლის ბოლომდე. ისინი ჩაყენებული იყვნენ საქმის კურსში, რომ დაფინანსება როგორც 2017 წელს, ასევე 2018 წელს აღარ ექნებოდა კლუბს და თხოვნა შეეხებოდა მხოლოდ სტრუქტურის შენარჩუნებას 2017 წლის ბოლომდე. ხოლო დანარჩენ პასუხისმგებლობას ფინანსურ რასაკვირველია, არც 2017 წელს, არც 2018 წელს აღარ იყო გათვალისწინებული ფინანსური არანაირი სახსრები ამ კლუბზე და დანარჩენ პასუხისმგებლობას უკვე იღებდა თავის თავზე ფედერაცია.